ესარი პირველი თოჯინა როდესაც ახალციხეს ჩამოვიდით მეგობა რო ქვიამ თოჯინას და ეს ხო პირველი სპექტაკლი რომელიც აქ გავაკეთეთ ჩვენთვის ეს უკვე პროფესიაც აღარა ეს არის რაღაცა ცხოვრების სტილი რის გარეშეც უბრალოდ ვერ წარმომიდგენია ვერც ჩემი თავი ამ ცხოვრებაში ამ შემოქმედების გარეშე. ფაქტიურად რო ვთქვა თოჯინების კეთება ეს დავიწყე ბავშვობიდან მიყვარდა ძერწვა ბაღის ასაკიდან. აკადემიაში როცა ვსწავლობდი მუშაობდი ჩანტლაძის თეატრში. გავიცანი რეჟისორი დავით მაცხონაშვილი რომელიც არის პროფესიით მეთოჯინე რეჟისორი. და მასთან ერთად თავიდან რამოდენიმე ექსპერიმენტი გავაკეთე და ეს თეატრალური თოჯინა აბსოლუტურად სხვა პრინციპით კეთდება. და ეს ნელ-ნელა და აღმოჩნდა ამ სამყაროში, რასაც ვიყვე თოჯინების თეატრი. ეს არის შავი კაბინეტის თოჯინა, აი ნახეთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეუძლია მთელი სხეულით მოძრაობა, გადაადგილება. არის თოჯინები, რომელიც მაგალითად ეს წელსქვემოთ გადაჭრილი არის თეჯირის თოჯინები, რასაც ჰქვია მაპეცები. ამას შეუძლია სრული ცეკვა, სხეულის სრული პლასტიკის ფლობა, ყველაფერი მაინც არის მსახიობის ოსტატობაზე დამოკიდებული. თვითონ მსახიობს შინაგანი მოთხოვნა, რაც გაუჩნდება, უნდა შეეძლოს თოჯინის მთელი რესურსი ამოწუროს. და მაშინ არის ის ყველაზე კარგი პროფესიონალი თავის საქმეს. ზოგჯერ არის ხოლმე, რომ გონიათ, რომ რაც უფრო პატარა თოჯინა, ნაკლებად ღირებული არის და რეალურად რაც უფრო პატარა, მით უფრო რთული სამუშაო არის. ეს არის რაღაცა ювелиრის დონეზე გიწევს კეთება. მე ხდება ჩამოსხმა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის უკვე რეზინით. ჩამოსხმული არის ბევრად პრაქტიკული და გამძლე ესეთ თოჯინები და არც ადვილად ზიანდება და დასრულ შემთხვევაშიც იწმინდება ადვილად. შესაბამისად დიდხანს გოყოლება თეატრში.